შემოქმედებითი ევროპა ასე ეწოდება პროექტს, რომელიც ითვალისწინებს კულტურული და შემოქმედებითი სექტორების 1.8 მილიარდი ევროთი დაფინანსებას 2014 წლიდან. ევროკომისიის 2011 წლის ინიციატივამ ხილული შედეგი 2020 წლისათვის უნდა გამოიღოს, არა მხოლოდ კულტურის, არამედ ცხოვრების ზონის ამაღლების, სოციალური სარგებლის და ეკონომიკის განვითარების თვალსაზრისით. რამდენად ჩაერთვება საქართველო დანარჩენ 5 აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანასთან ერთად ან მათ გარეშე ამ ინიციატივაში? ამ და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე იმჟელეს მრავალი ქვეყნის კულტურის სექტორის წარმომადგენლებმა 28 ივლისს გამართულ მინისტერიალზე, რომელიც აღმოსავლეთ ევროპის თანამშრომლობის მეოთხე პლატფორმის ფარგლებში ჩატარდა საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით. კონფერენცია, რომელიც 10 საათი გაგრძელდა, დაეთმო არაერთი საკითხის მიმოხილვას, თუმცა მთლიანობაში ის მაინც მოწოდებითი ხასიათის იყო. პრაგმატულ სრულებს და კონკრეტულ შედეგებს კი ალბათ ახლ მომავალში უნდა ველოდეთ. ქვეყნის მამოძრავებელი ძალა, როგორც ახალი სამუშაოების შექმნის საშუალება, როგორც ადამიანთა სოციალური ინტეგრაციის საშუალება, მათი ცხოვრების გაუმჯობესების, ქვეყნის ეკონომიკური ზრდის, ხო, ანუ შემოსავლის წყაროს გახდის და ასე შემდეგ, აი თუ ამ ფართო ჭრილში არ იქნება კულტურა განხილული, მაშინ ძალიან ძნელი იქნება წისვლა. ქვეყნის წისვლაც კი შეფერდება, მე მეთქვი, კი აი ეს კულტურის სფერო არ დაისახა პრიორიტეტულად. კონფერენციის ბოლოს ჩვენ მივიღეთ ყველა მონაწილეებმა, ყველა მეთად მივიღეთ დეკლარაცია, რომელიც საფუძვლად ჰქონდა ეკონომიკური ზრდისა და რეგიონში სტაბილურობისათვის აუცილებელი პრინციპები და გარდა ამისა ყველა ის იდეა, რომელიც გათვალისწინებული იყო ამ დეკლარაციაში, ასევე გატარდება სამიტზე, აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტზე, რომელიც ჩატარდება ნოემბერში ვილნიუსში. რა შეეხება კონკრეტულ თუ რა კონკრეტულ გამოქვეყნდა ხოლმე ასეთი სახის ღირსებებს, ეს კონკრეტიკა ესე პირდაპირ ხილვაში არ არის და ეს არ გამოჩნდება ხოლმე, არამედ გამოჩნდება იმ გრძელვადიანი პოლიტიკის გატარების შედეგებში, რომელსაც ჩვენ იმედია რამდენიმე წლის შემდეგ ვიხილავთ უკვე ვიგრძნობთ. ეს ჩემი გამოსვლის დიდი ნაწილი სწორედ აი ამ ხილვად შედეგებზე ყურადღების გამახვილება იყო, როდესაც მე შევეცადე წარმომეჩინა ის ცვლილებები, ის პოზიტიური ცვლილებები, რომელიც 10 წლის ინტერვალში მიღწეული იქნა კონკრეტულად ფარმაკოინდუსტრიაში. თბილისის მინისტერიალი კულტურის სფეროს პირველი ფართომასშტაბიანი კონფერენცია იყო, რომელიც საქართველოში ოდესმე ჩატარებულა და ის ერთგვარად აგრძელებს ზოგად ევროპულ ინიციატივებს კულტურასთან მიმართებაში და დასალურ ღირებულებებს ემყარება. რამდენად მოახერხებს საქართველო რომ გახდეს ისეთი პროექტების თანამონაწილე, როგორიც შემოქმედებითი ევროპაა, და რამდენად მოახერხებენ ქართველი კულტურის სექტორის წარმომადგენლები კულტურის დაფინანსების გაზრდას? ამისათვის საჭიროა კოლაბორაცია სხვა მართველობით ორგანოებთან და ხაზგასმა, რომ კულტურაში ჩადებული ფინანსები არაპათოსური გადაწყვეტილება და ან ქველმოქმედება, არამედ ქვეყნის მრავალმხრივი განვითარების გარანტია.